ვინ არის ჯონ გოლდი? ამ დამაინტრიგებელი და ბურუსით მოცული შეკითხვით იწყება წიგნი, რომელმაც შეიძლება ითქვას, რომ მილიონობით ადამიანის აზროვნება და მსოფლმხედველობა რადიკალურად შეცვალა. არსებობენ წიგნები, რომელმაც შეიძლება წაკითხვის შემდეგ ცნობიერება უბრალოდ ამოაყირავოს და ადამიანი აიძულოს გადახედოს თავის შეხედულებებს სამყაროზე, ეთიკურ ღირებულებებზე, მორალზე, პოლიტიკაზე და უამრავ ისეთ საკამათო საკითხებზე, რომლებიც მარადიულია ამ სამყაროში. Ayn Randis წიგნი ატლანტმა მხრები გაშალა. ეს არის წიგნი, რომელიც გახდა ერთ-ერთი გამოკითხვით ამერიკელების საყვარელი წიგნი და ის წიგნი, რომელმაც მათი ცხოვრება რადიკალურად შეცვალა და ის გავიდა მეორე ადგილზე ეს წიგნი, მხოლოდ ის ბიბლიას ჩამორჩა ამით. რაზეა წიგნი? ეხლა ბუნებრივია მე სიუჟეტის მოყოლას არ დავიწყებ, უბრალოდ შევეხები იმ ძირითად ფილოსოფიურ ხაზს, რომელსაც ავტორი ამ წიგნში ავითარებს. რენდის მთავარი ფილოსოფიური ხაზი ეს არის ობიექტივიზმი და ის საკუთარ თავში მოიაზრებს ისეთ საკითხებს, რომელიც შეიძლება ბევრი ფილოსოფოსისთვის ძალიან საკამათო საკითხი შეიძლება იყოს. პირველი, რასაც რენდი აღნიშნავს, არის ის, რომ ჩვენ ადამიანები ცოდნისა და სამყაროს შემეცნების ერთადერთი გზა ჩვენთვის ეს არის გონება. ანუ მხოლოდ გონების მეშვეობით არის შესაძლებელი და რაციონალური აზროვნების და ლოგიკური მსჯელობის შედეგად არის შესაძლებელი ცოდნის მიღება და სამყაროს შემეცნება, ამბობს რენდი და ის ამით ბუნებრივია უპირისპირდება უამრავ რელიგიურ წარმოდგენებს და რელიგიურ დოგმატიზმს და ავტორიტეტების მიმართ ბრმარწმენას, რომელიც შეიძლება ბევრისთვის იყოს სამყაროს შემეცნების ერთადერთი გზა და საშუალება. მეორე, რასაც რენდი ავითარებს თავის ფილოსოფიაში, ეს არის სამყაროსა და რეალობის მიმართ შეხედულება და დამოკიდებულება. და აქაც ბუნებრივია მას შეიძლება ძალიან ბევრი ფილოსოფიური სკოლა უბრალოდ შეეკამათოს, რომ რენდი ამბობს, რომ არსებობს ობიექტური რეალობა და ის არ არის დამოკიდებული იმაზე, თუ ჩვენ როგორ აღვიქვამთ ამ რეალობას. რეალობა არის თავისთავად მოცემული და მას საერთოდ არ აინტერესებს ის, თუ რანაირად აღვიქვამი და რა დამოკიდებულება აქვს ადამიანებს მის მიმართ და ამიტომ ჩვენ უნდა ვაღიაროთ ობიექტური მოცემულობა, რადგან ჩვენ თუ უარყოფთ და დავაიგნორირებთ რეალობას, რომელიც ობიექტურად შეიძლება იდგეს, ჩვენ შეიძლება უგულებელყოთ ეს რეალობა, მაგრამ ჩვენ ვერ უგულებელყოფთ იმ შედეგებს, რომელიც ამ რეალობის დაიგნორებით შეიძლება რომ დადგეს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანი საკუთარი სუბიექტური აღქმებიდან უბრალოდ გამოვიდეს და ობიექტური რეალობა მიიღოს ისეთად, როგორიც ის არის. და საკამათო ასევე რენდის შეხედულებები ეთიკურ ღირებულებებზე, რაც ეხება მაგალითად ეგოიზმსა და ის ერთმანეთს უპირისპირებს ეგოიზმსა და ალტრუიზმს და ბევრისთვის შეიძლება ეგოიზმი ძალიან ცუდ სიტყვად ინათლებოდეს და უარყოფითი კონოტაცია ახლდეს, თუმცა რენდი ასე საერთოდ არ თვლის, პირიქით ეგოიზმი არის საკუთარი თავის, საკუთარი ნიჭისა და პოტენციალის რეალიზების ერთადერთი გზა და ის სულაც არ თვლის, რომ ეს რაღაცნაირად ვიწრო ინტერესების და ანტისოციალური აქტია, რომ თითქოს ადამიანი თუ ზრუნავს საკუთარ თავზე, საკუთარ ნიჭისა და ნიჭის საშუალებით წარმატების მოპოვებაზე, ის შეიძლება უპირისპირდებოდეს და იყოს ერთგვარი ანტისოციალური აქტი, თუმცა ეს ნამდვილად არ არის ასე. პირიქით, ის ადამიანი, რომელიც პირველ რიგში ზრუნავს საკუთარი თავის განვითარებაზე, საკუთარი ნიჭის და პოტენციალის რეალიზებაზე, სწორედ ასეთი ადამიანია გაცილებით სარგებლიანი შემდეგ დანარჩენი საზოგადოებისთვის. და ის მკაცრად უპირისპირდება მაგალითად ალტრუიზმის იდეას, რომ საკუთარი ცხოვრების, საკუთარი სიცოცხლის სხვა ადამიანისთვის გაწივას ის ბოროტებადაც კი მიიჩნევს.
ბუნებრივია ის არ ამბობს, რომ სხვა ადამიანზე დახმარება არაკეთილშობილური აქტია, მაგრამ სხვა ადამიანზე დახმარების იძულება თავისთავად ბოროტება. ანუ მაგალითად, როდესაც სახელმწიფო გაიძულებს, რომ დავეხმაროთ ადამიანებს, მაგალითად სოციალურად დაუცველებს, ან გადავიხადოთ გადასახადები იმისთვის, რომ დავეხმაროთ მოწყვლად ადამიანებს, რომელსაც თავის რჩენა არ შეუძლიათ, ამის იძულება არის თავისთავადი ბოროტება, რადგან ალტრუიზმს შეიძლება სხვაზე დახმარების სახელით ალტრუიზმს შეიძლება იყენებდეს როგორც ძარცვის იარაღად სახელმწიფო. წიგნში არის უამრავი ისეთი საკამათო იდეები გამოთქმული, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ დღემდე ითვლება დავის საგნად, მაგრამ მთავარი იდეა და მთავარი ხაზი, რითაც გაჯერებულია ეს წიგნი არის ის, რომ წიგნი არის ინდივიდუალიზმზე, წიგნი არის ადამიანის თავისუფლებაზე, ადამიანის როლსა და ადგილზე ამ სამყაროში და მის დანიშნულებაზე სამყაროში. წიგნი ძალიან მნიშვნელოვანია იმ ადამიანებისთვის, ვისაც ჯერ კიდევ არ აქვს რაღაცნაირად აკუმულირებული საკუთარი ცოდნა და შეხედულებები იმაზე, თუ როგორ მუშაობს მიზეზ-შედეგობრივი კავშირები სამყაროში, როგორ მუშაობს ეკონომიკა, როგორ მუშაობს პოლიტიკა, რა დგას პოლიტიკოსების ლოზუნგების უკან, შეიძლება რა ზრახვები შეიძლება იმალებოდეს და ყველაფერი ამის გამორკვევის შესაძლებლობას ნამდვილად იძლევა ეს წიგნი. მიუხედავად იმისა, რომ წიგნი ძალიან მოცულობითია, ამან არ შეგაშინოთ, რადგან ნებისმიერ არც ერთ გვერდზე თქვენ უბრალოდ ვერც ერთ გვერდზე ვერ მოიწყენთ და წყალივით იკითხება ეს წიგნი ბოლომდე.